დღეიდან საუბნო საარჩევნო კომისიების პირველი სხდომები გაიმართება. Სწორედ აქედან იწყება კომისიის წევრთა უფლებამოსილების განხორციელება. აირჩევენ თავმჯდომარეებს, მოადგილეებსა და მდივნებს. Სხდომებზე დასწრების უფლება აქვთ შესაბამის საარჩევნო უბნებზე რეგისტრირებული საარჩევნო სუბიექტების წარმომადგენლებს, რეგისტრირებულ სადამკვირვებლო და აკრედიტირებულ მედია ორგანიზაციებს. Კანონმდებლობის თანახმად აღნიშნული უფლება არ ვრცელდება ცესკოსა და საოლქო საარჩევნო კომისიაში დანიშნული სუბიექტების წარმომადგენლობაზე. Დასწრების მსურველებს პანდემიის წესების სრული დაცვა მოეთხოვებათ. Პირველი სხდომების ჩატარებიდან იწყება საუბნო საარჩევნო კომისიის წევრთა უფლებამოსილება კანონმდებლობით განსაზღვრული ფუნქციების შესასრულებლად. საუბნო საარჩევნო კომისიის წევრები აირჩევენ კომისიის თავმჯდომარეს, მოადგილესა და მდივანს. უფლებამოსილი პირები საუბნო საარჩევნო კომისიებში დაიშვებიან ცესკოს მიერ დადგენილი ეპიდემიოლოგიური წესების დაცვით, მათ შორის პირბადის გამოყენებით, ხელების დეზინფექციისა და თერმოსკრინინგის გავლის შემდეგ.